როგორც არ უნდა დოგმატური ღვთისმეტყველება წინა წერილი თეორიულად კარგად იცოდე და გამოსებსაც თეოლოგიაში კარგად აბარებდე, საბოლოო ჯამში სახარება შეიმეცნება მხოლოდ პრაქტიკით. ანუ ის რაც შიგ წერია, ის ჩემში თუ არ განხორციელდა, ჩემთვის შეუძლებელია მისი გაგება. და თუ ჩემში განხორციელებას იწყებს, მისი ამოწურვა მან შეუძლებელია. იმიტომ რომ მისი პრაქტიკული სახარების პრაქტიკული განხორციელება ჩემში ნიშნავს იმას, რომ მე უნდა გავხდე ქრისტესნაირი. ქრისტესნაირი უნდა გავხდე. შესაბამისად, რადგან ჩვენ არა ვართ ქრისტესნაირები, სამოწურული არა გვაქვს და თუ ისიც გვესმის, რომ ქრისტე უბრალოდ ადამიანი არ არის, ის არის ღვთაებრივი ჰიპოსტასის მქონე, ესე იგი შეუძლებელია, შეუძლებელია ქრისტეს ზუსტად მსგავსი გახდე. იგი მუდმივად არის ჩვენი სულიერი ცხოვრების უმაღლესი ნიშნული, რომლისაკენაც სულ უნდა მივისწრაფოდეთ, მუდამ უნდა მიუახლოვდებოდეთ, უფრო და უფრო ახლოს უნდა ვიყოთ, უფრო და უფრო მისნაირი და მისი მსგავსი უნდა ვიყოთ, მაგრამ ამავე დროს ბოლომდე მას ვერასოდეს ვერ დავეწევით. მაგრამ ეს იქნება ჩვენი მარადიული სიცოცხლის ბედნიერების წყარო.